გამარჯობათ მეგობრებო. დღეს განვიხილავთ ფრანგულ დიალოგს, სიტუაციას კაფეში, მომხმარებელს და კლიენტს შორის. ფრანგულად კლიენტი არის client, ხოლო მიმტანი serveur. Au café. კაფეში. კლიენტი. Bonjour. Je voudrais un café au lait et un croissant, s'il vous plaît. გამარჯობა. ერთი კაპუჩინო და კრუასანი გეთაყვა. მიმტანი. Très bien. Souhaitez-vous autre chose? ძალიან კარგი. კიდევ რამე გნებავთ? კლიენტი. Non, merci. C'est tout. არა, მადლობა. მეტი არაფერი. მიმტანი. Parfait. Je vous apporte ça tout de suite. კარგია. ახლავე მოგიტანთ. მოგვიანებით. მიმტანი. Voilà votre café au lait et votre croissant. Bon appétit. აი თქვენი ყავა და კრუასანი. გემრიელად მიირთვით. კლიენტი. Merci beaucoup. დიდი მადლობა. კლიენტი. Excusez-moi. L'addition, s'il vous plaît. ბოდიშით. ანგარიში თუ შეიძლება. მიმტანი. Bien sûr, la voici. რა თქმა უნდა, აი, გეთაყვა. კლიენტი. Merci, bonne journée. გმადლობთ, კარგ დღეს გისურვებთ. მიმტანი. Bonne journée à vous aussi. კარგ დღეს გისურვებთ თქვენც. თხოვნაა გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და სურვილის შემთხვევაში დაწეროთ კომენტარი.